მოგესალმებით. Მე ვარ ნათი ლალაზოა და ეს არის გადაცემა აქტუალური კვირა. დღეს ჩვენ გადაცემა გვექნება შედარებით განსხვავებულ ფორმატში, რადგან ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები იქნებიან აქტუალ მედიის მედიასკოლის სტუდენტები. ორი წელია დაახლოებით აქტუალ მედიამ დაიწყო ძალიან საინტერესო პროექტის განხორციელება, რომელსაც ჰქვია ჟურნალისტიკის კურსი. მასში გაწევრიანებულები არიან ახალგაზრდები, რომლებიც დაინტერესებულნი არიან ჟურნალისტიკით. აღნიშნული კურსის ფარგლებში მათ უტარდებათ გარკვეული ტრენინგები, გარკვეული სასემინარო შეხვედრები ჟურნალისტიკასთან დაკავშირებით და მოდით ახლა ამის შესახებ უფრო დეტალურად გავიგოთ მისი ერთ-ერთი ტრენერისგან. ახლა ჩვენ გავესაუბრებით ტელეკომპანიამ მთავარი არხის ჟურნალისტ ჯეიჰუნ მუჰამედ ალის. ჯეიჰუნ, მოგვიყევი, რა პროექტია ეს, რა სისახავს მიზნად და ამჟამად რა ეტაპზეა? Თავადაც შენახსენე, რომ ორი წელია ეს პროექტი განხორციელდა აქტუალ მედიის პროექტის ფარგლებში მარნეულში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია იმ კუთხით, თუ ავიღებთ ამ წარე რეალობას, რომელიც ეთნიკურ აზერბაიჯანელებში ყოველთვის ამას ვიძახდი და კიდე მინდა რომ გავიმეორო, რომ ეთნიკურ აზერბაიჯანელებში მედიის კუთხით, მედია ასე ვთქვათ, ინფორმაციის კუთხით ძალიან ზოგადად ინტერესი არის ძალიან დაბალ დონეზე. აქედან გამომდინარე, ზუსტად ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ პროექტის განხორციელება, როდესაც ჩვენ ვიცით რა რეალობა არის. Studentების 99% სხვადასხვა ფაკულტეტებით არიან დაინტერესებული. აი ჟურნალისტიკის კუთხით თქვის ერთი-ორი ახალგაზრდა თუ სწავლობდა, ერთ-ერთი იყავი თქვენ, რომელიც აი თქვენივე პირველი ნაკადის. დიახ. არა მხოლოდ ჩვენი კურსის, ზოგადად ქვეყანაში აი ჟურნალისტიკის ფაკულტეტზე მოსწავლე სტუდენტებს გულისხმობ. ხო და თქვენივე თქვენი მოლოდინები გაამართეთ, აგერ ჩვენს კურსებში მიიღეთ მონაწილეობა. აქტუალ მედიაში როგორც თავისუფალი ჟურნალისტი მუშაობთ. ხო და აი კიდევ ვამბობ, რომ აი ამ წალე რაც ვახსენე, წარე რეალობიდან გამომდინარე, აქტუალ მედიამ გადაწყვიტა, რომ ასეთი პროექტი შეიმუშავოს ახალგაზრდებში. პატარაც რომ იყოს, აი ცნობიერების ამაღლება მოხდეს აზერბაიჯანელებში, ეთნიკურ აზერბაიჯანელებში იცოდნენ რა არის ჟურნალისტიკა, რამდენად მნიშვნელოვანია ჟურნალისტად მუშაობა და რა პრობლემებს აგვარებს, რამდენად ზოგადად აი ეთნიკურ ამ თემში არსებულ პრობლემების მოგვარებაში ჟურნალისტიკას რამხელა როლი აქვს. აი ზუსტად ამ პროექტში ჩვენივე კურსის მონაწილეებს ამ მოყოლილებს ვასწავლით. უკვე ჩვენ მეორე წელია, ზოგადად როგორც აღნიშნე, ამ პროექტს ჩვენ ვახორციელებთ, ძირითადად ანუ აქტუალ მედია ახორციელებს, მე ვარ ერთ-ერთი ტრენერი, რომელიც ძირითადად პრაქტიკულ მედიაში პრაქტიკულ ამოცანებს ვასწავლებ, როგორ ჟურნალისტიკა, ჟურნალისტი პრაქტიკულად როგორ უნდა იყოს მედიაში, ტელევიზიაში, სატელევიზიო პროდუქცია როგორ მზადდება, ამ კუთხით ვასწავლე. და პირველი ნაკადი იყო შარშან 2021 წელს და ეს ძალიან წარმატებულად განხორციელდა ეს პირველი ნაკადი. ახლა მეორე ნაკადი აგერ ჩვენი ბავშვების აქ არიან ჩვენთან ერთად, რომლებიც უკვე დასასრულს მიუახლოვდნენ, სულ რამდენიმე დღეში უკვე სერტიფიკატების გადაეცემათ ამათ. პირველი ნაკადიდან რამდენიმე ახალგაზრდა უკვე დაიწყო მუშაობა სხვადასხვა მედიებში. აი უკვე მეორე ნაკადიდანაც ვიცით, რომ რამდენიმე უკვე კანდიდატი ყავს, რომელიც იმუშავებენ მედიაში. ეს არის ზუსტად ჩვენი ამოცანა. ზუსტად პროექტის ამოცანა ეს არის, რომ ეთნიკური უმცირესობაში არა მხოლოდ ჟურნალისტიკური ცნობიერების ამაღლება, არამედ დასაქმდნენ კიდეც და სხვებისთვის იყვნენ მაგალითი. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ეთნიკურ თემში, ეთნიკურად აზერბაიჯანელებში, კიდევ სომხებში ყოველთვის ინფორმაციის ვაკუუმი არსებობს, ინფორმაციის შეზღუდვა არსებობს. როცა ამ თემიდანვე ჟურნალისტი გაიზრდება, იმუშავებს, გამბედავი ჟურნალისტი იქნება, მით უფრო ადგილობრივ ჩინოვნიკებს მით უფრო გამბედაობა არ იქნება, რომ ხალხს ფული გაძარცვან, უსამართლობა ჩაიდინონ და თავად მოსახლეობა უსამართლოების ნაკლებად ძიმე მსხვერპლი იქნებიან. იმიტომ რომ როცა ადგილობრივი ჩინოვნიკები, ადგილობრივი თვითმმართველობა როცა ხედავს, რომ ადგილზე უკვე იმ თემის წარმომადგენელი ჟურნალისტია, რომელიც თვალს არ ხუჭავს ყველა პრობლემაზე და ყველა პრობლემას აშუქებს, ამ შემთხვევაში უკვე ნაკლები პრობლემა იარსებებს ვიდრე სხვა დროს. აი ეს არის თავი ჩვენ ამ ჩვენს ამ ახალგაზრდებს ვასწავლით, რომ თუ იქნებით ჟურნალისტი, ეს თქვენივე თემისთვის, თქვენივე სამშობლოსთვის რამდენად მნიშვნელოვანია. იყო ჟურნალისტი, ეს არის ერთ-ერთი ჯარისკაცი. იყო ჟურნალისტი, ეს არის შენ იყო საზოგადოების თვალი და ყური. ყველა პრობლემაზე გააშუქო, ყველა პრობლემის სადარაჯოზე იყო და შენ იმ პრობლემის მოგვარებაში შეაწუხო ადგილობრივი ხელისუფლება, ადგილობრივი
თვითმართველობა. Აი ეს არის მთავარი ამოცანა და იმედი მაქვს ჩვენი ახალგაზრდები აი ამ ამოცანას ძალიან ასე ვთქვათ მარჯვედ შეასრულოს. Და ადრე როგორც აღნიშნე, ცოტა სხვა გვარად იყო უფრო ამხრივ ვითარება და ახლა შენი აზრით რამდენად დიდია აი ახლა ამ პერიოდში დაინტერესება ახალგაზრდების მხრიდან თუნდაც აი ასეთ პროექტებზე. Ay, can vaxsene, kargi kitkva iqo. Pirveli nakatshi upro dabali is iqo da intereseba iqo, imitom rom pirveli iqo mains metanglebat aritsodmen. Ukve meore nakatshi upro magali da intereseba iqo, interesi iqo magali. Chven vitsit, chveni kursis bavshebis umetseba regionis svadasva rayonebidan arian, Kakhetidanats qvaus, Olnisi, Dmanisi, ra gvinda ro qela regioni regions moitsavdes es proekti. Უკვე ჩვენ მესამე კურსის იმაზე ეტაპზე ვსაუბრობთ. მინდა რომ მესამე ნაკადიც იყოს და ჯერ ანონსი არ არის გამოცხადებული და ძალიან ბევრი ახალგაზრდა წერენ რომ გვინდა რომ თქვენი ჟურნალისტიკის კურსებზე. კიდევ გინდათ სამომავლო და ასეთი მსგავსი პროექტების განხორციელება. დიახ, მე როგორც ვიცი აქტუალური მედიის ხელმძღვანელობაც უცად ამაზე ფიქრობს, უკვე პროექტიც არის დაწერილი, სულ მალე უკვე აქტუალური მედიის ჟურნალისტიკის სკოლის მესამე პროექტი განხორციელდება და იმედი გვაქვს უფრო მეტი ახალგაზრდები იქნებიან და მინდა კიდე ისიც აღვნიშნო რომ ჩვენ ახალგაზრდებს ჩვენ მხოლოდ არა მხოლოდ ჟურნალისტიკას ვასწავლეთ ასევე რამდენად მნიშვნელოვანი სამოქალაქო აქტივისტი იყო ამას რა შედეგები აქვს ამას რა სარგო აქვს თემისთვის ზოთ ამას ეს დროულად ჩვენ ორ თემას ვსწავლობდით და პარალელურად სხვა მიმართულებებიდანაც აძლევთ გარკვეულ ცოდნას ბავშვებს რას ნიშნავს სამოქალაქო აქტივიზმი ანუ ჟურნალისტიკა და სამოქალაქო აქტივიზმი თითქმის შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანია ეს და რომ ახალგაზრდებმა როიცოდნენ ესე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ მქონდა კურსის ფარგლებში ამ სამთვიანი კურსის ფარგლებში ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები პრეზიდენტის ადმინისტრაციაში პარლამენტში სხვადასხვა ფრაქციებთან სხვადასხვა დეპუტატებთან უკრაინის საელჩოში ნუ გვეგმავდით უფრო მეტი შეხვედრები გქონოდა და რაღაც უკვე შეზღული დროის პრობლემიდან გამომდინარე ჩვენ უკვე შევზღუდეთ ეს შეხვედრები, მაგრამ მესამე ნაკადში ვიცით რომ ძალიან მეორე, ძალიან დიდი მაღალ დონეზე შეხვედრები გვექნება, მინდა რომ ჩვენმა ახალგაზრდებმა გაიცნონ ეს ინსტიტუტები, პარლამენტი, საპრეზიდენტო აპარატი, ან პრეზიდენტის ადმინისტრაცია, პრემიერის ადმინისტრაცია, ან სხვადასხვა დიპლომატიური უწყებები რა საქმიანობენ, რა ჩვენი ახალგაზრდები ამ შესახებაც ინფორმაცია რა შეიძინონ, ცდილობთ ამ კუთხითაც დავეხმაროთ ჩვენს ახალგაზრდებს. კი, აი როგორც ვიცი, მაგალითად კურსის ფარგლებში ტარდებოდა სხვადასხვა სასემინარო შეხვედრები, სადაც სხვადასხვა სფეროს სპეციალისტებისგან, ესე ვთქვათ, იღებდნენ გარკვეულ გამოცდილებას და ისინი უზიარებდნენ თავიანთი ცოდნისა და გამოცდილების შესახებ. ძალიან მნიშვნელოვანი, კი, სწორად აღნიშნე, ჩვენ არა მხოლოდ ვიზიტები ქონდა, ასევე ჩვენი ანუ სამთვიან ამ პერიოდში სხვადასხვა სტუმრებიც მოყვავდა, ჩამოდიოდნენ ჩვენ ახალგაზრდებთან ერთად სხვადასხვა სფეროს დარგის სპეციალისტები იყვნენ, რომლებიც თავიანთ გამოცდილებას უზიარებდნენ ჩვენს ახალგაზრდებს, ესეც ცალკე მნიშვნელოვანი და შენაძენი იყო ჩვენი ახალგაზრდებისთვის. კი, ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია ეს. აი აქვე არიან ჩვენი მეორე კურსის მეორე ნაკადის მონაწილეები, აი მაგალითად ერთ-ერთი ჩვენი მონაწილეა საიდა მამედოვა, ერთ-ერთი წარმატებული მონაწილე კურსის. საიდა, რატომ გადაწყვიტე აღნიშნულ პროექტში მონაწილეობის მიღება და რა მოგცა ამ პერიოდის განმავლობაში ამ კურსმა რა შეგძინა? Პირველ რიგში მოგესალმებით, უღრმეს მადლობას გიხდით ასეთი კურსისთვის. კურსით იმიტომ დავინტერესდი, რომ მე ვარ წალკიდან, წალკაში მედია არ არსებობს, ანუ ადგილობრივი მედია არ გვაქვს. ვარ ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელი აზერბაიჯანელი, ასევე წალკაში არიან აზერბაიჯანელები, სომხები, ანუ მრავალ ეთნიკური ასე ვთქვათ მხარეა, რაიონია. ხო და აქედან გამომდინარე, ხედავდი, რომ ჩვენებს ძალიან უჭირთ მედიასთან კომუნიკაცია. Და ჩვენი ამბები არასოდეს არ შუქდება მედიაში და ვიფიქრე რომ მართლა თუ მივიღებდი აქ მონაწილეობას რამე შედეგი ექნებოდა. მგონი უკვე აქვს შედეგი. აქედან მიღებული ცოდნით, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი პროექტის ფარგლებში იყო წალკის რაიონში პროექტი, რომ ადგილობრივი მედიის მიმართულებით გაიხსნებოდა ჟურნალისტიკის ოფისი. ხო და აქ გავგზავნეს CV, მიმიღეს, გავიარე ორთვიანი სტაჟირება, მგონი წარმატებულად შემიძლია ვთქვა, რომ ჩაიარა ამ ყველაფერმა. ახლა ვარ ოქტივის ჟურნალისტი.
ვცდილობ ყველანაირად რომ გავაშუქო როგორც წალკის ამბები, წალკის უმცირესობების ამბები და ყველანაირად ვცდილობ რომ ეს ყველაფერი გადავთარგმნო ჩვენ სცენაზე და ჩვენებსაც მივაწოდო. Თანდათანობით უკვე იზრდება ინტერესი მედიის მიმართულებით, აი ნაციებიც კი მეკითხებიან სად ისწავლე, ასე მალე სად დაასრულე ეს კურსი, როგორი წარმატებული ყოფილა და რაც უკვე ინტერესდებიან და ყველა მეკითხება რომ მესამე ნაკადიც იქნება თუ არა. Რა თქმა უნდა, როგორც ვიცით, ნელ-ნელა მოდის ეს ინტერესი. აი ნელ-ნელა მოდის და უკვე ჩვენებიც ინტერესდებიან წალკებს, აი როგორ, რანაირად, სად, წალკაში მედია, ვაიმე რა მაგარია და რაც ასეთი არიან განწყობილნი. თუმცა ნეგატიური განწყობებიც არსებობს ამხრივ, მაგრამ ძალიან მიხარია, რომ ეს პროექტი წარმატებულად დასრულდა. Როგორც გითხარით, დავინტერესდი. Უმაღლესი ჟურნალისტიკაზე არ ვსწავლობ, ქართულ ფილოლოგიაზე ვარ და მინდოდა, რა თქმა უნდა, მცოდნოდა რა ხდებოდა ამ მიმართულებით, რახან ისეთ ადგილას ცხოვრობდი, რომ არაფერი ვიცოდი, თუ რა ხდებოდა ამ სოფლის მიღმა. Და დღეს მიხარია, რომ უკვე ვიცი, რომ ამ სოფლის მიღმაც არსებობს ქალაქი, დიდი ქალაქი, სადაც ყველანაირი შესაძლებლობაა და ყველანაირად შეგიძლია ეს ამბები გაიგო, თუ შენ შეეცდები და შენც გექნება გარკვეული ცოდნა ამ მიმართულებით. Როგორც გითხარით, უღრმეს მადლობას გიხდით ამ შესაძლებლობისთვის. Ახლა გადავიდეთ ჩვენს მეორე მონაწილეზე, აღნიშნული კურსის ელვინ მოგესალმები. Შეგიძლიათ თუ არა გითხრა, რამდენად წარმატებული აღმოჩნდა ეს პროექტი შენთვის და რა მოგცა ამ პერიოდის განმავლობაში, რამდენად კმაყოფილი ხარ შენ თვითონ? Მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მე ვარ ელვინ თავიევი, კახეთის რეგიონიდან, კერძოდ ლაგოდეხის რაიონი, სოფელი კაბალი. Მე ფიქრობ, რომ ძალიან ნაყოფიერი კურსი შედგა ჩვენი აი ამ მეორე სეზონზე. Ასევე კურსის ფარგლებს ჩვენ შევიძინეთ ახალი მეკობრები, რომელიც სხვადასხვა რეგიონებიდან შემოვერთნენ ამ კურსს. Ფიქრობ, რომ ეს კურსი საკმაოდ ეფექტური ჩადარდა, როგორც აღნიშნა ჩვენმა ტრენერმა, მთავარი არხის ტრენერი ბატონი ჯეიხუნ მუჰამედალიმ რო აღნიშნა ამ კურსის ფარგლებს ჩვენი შეხვედრა ქონდა პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, სხვადასხვა სახელმწიფო უწყებებში. ბუნებრივია, ეს ანუ იყო პირველი ნაბიჯი აი ამ შეხვედრების, მაგრამ სამომავლოდ ჩვენი მედი გვაქვს, მიმედოვნით, რომ უფრო საინტერესო, უფრო მასშტაბური შეხვედრები იქნება. ასევე ფიქრობ, რომ ზოგადად ანუ ჩვენ საზოგადოებაში, ეთნიკურ აზერბაიჯანელების საზოგადოებაში ძალიან მნიშვნელოვანი არის ჟურნალისტიკის დარგის განვითარება ახალგაზრდებში, ასევე არამარტო ახალგაზრდებში, ასევე ანუ უფრო მაღალ თაობაშიც ეს მნიშვნელოვანი საკითხი არის, ვინაიდან ინფორმაციის ნაკლებობა არსებობს თითქმის ყველა რეგიონში საქართველოში და ფიქრობ, აი ეს რეგიონებიდან აი ეს ამ კურსზე რომ მიიღეს მონაწილეობა ახალგაზრდები, საკმაოდ მნიშვნელოვანია თავიანთ რეგიონში სამომავლოდ ინფორმაციის უფრო მარტივად გავრცელებაზე, საზოგადოებასთან მუშაობაზე იქნებათ უფრო დიდი გამოცდილება და ეს იქნება საზოგადოების მხრიდანაც იქნება დიდი ინტერესი, დიდი მოტივაცია, რომ აი მსგავსი რაიმე პრობლემა თუ ექნებათ ისეთი, რომელიც სურვილი ექნებათ, რომ აი ეს მიაწოდონ მთავარ ცენტრალურ მედიაში, ასევე ცენტრალურ სახელმწიფო. ისინი იქნებენ შუამავლები. დიახ, სწორედ ამის თქმა მინდოდა, რომ ანუ აი ეს ახალგაზრდები იქნებენ ეს შუამავალი ახალგაზრდები, რომელიც თავიანთ რეგიონში, თავიანთ ცენტრში, თემში არსებული პრობლემების პირდაპირი ანუ გადამცემები იქნებიან, უფრო კონკრეტულ, უფრო გამჯერვალეთ იქნება და ეს ამით მე ფიქრობ, რომ საკმაოდ დიდი პრობლემები გადაჭრილი იქნება და კიდევ ერთხელ მე ძალიან დიდ მადლობას ვიხდი აქტუალ მედიას, რომელიც მოღვაწეობს მარნეულის მუნიციპალიტეტში, ასევე კიდევ ერთხელ მადლობას ვიხდი ჩვენს ტრენერებს, ბატონ ჯეიხუნს, ასევე აზერთაჯის ის ჩვენთან წარმომადგენელი საქართველოში ერთ-ერთი ტრენერი ხათაისაც, ასევე რომელიც ჩვენთან იყო. Მადლობა. კი ბატონო, მართალი ხარ, ნამდვილად ასეთი პრობლემა მართლაც არსებობს, თუმცა დღესდღეობით ეს ვითარება მაინც გარკვეულწილად არის ეს პრობლემები აღმოფხვრილი და ასევე ჩვენ ყავს შემდეგი მონაწილე, აქტუალ სკოლის, რომელმაც რამდენიმე თვის წინ დაიწყო უკვე სტაჟირება აქტუალ მედიაში. გიუნა, შენთვის როგორი აღმოჩნდა ეს პროექტი?
Çünkü biz programın içinde kavga çemiyor kabartan o Marisa seti jurnalist kes kursi da ano itirom çemiyor başka bir sot ne bayes kursi da ano jurnalistika üniversite çi amış amaze ar salıb magram zaten ma interes ediyorum biz salıb kavga rahatça jurnalist kes şey sahip de rota kavga ise muvedi ya rota da vizet espirveli tu emeğe tu o git zaten sa interes o kavga es jurnalist kes kursi rokortizet espirveli tu kavga ret hatayazi zoftan an teori ya meore natseli ki ikve Ceyhun Muhammad Ali'stan praktikuli natseli anu zalyan zainteresu ra mebi visavlet ameshe sageb rogor magartat meore tveshi ukve gaviket rogor gadaviqot ეს ინტერვიუ როგორ ავიღოთ რაღაცა ასეთი ჟურნალისტის შესახებ, ანუ მნიშვნელოვანი ნაწილი გავიგეთ ამის შესახებ. ანუ ძალიან მიხარია პირველ რიგში, ანუ მადლობა მინდა გითხრა, ძალიან მიხარია რომ აქ მოვედი, ძალიან ბევრი რამე ვისწავლე და უკვე აქ სტაჟირებაზე ვარ. და მადლობა მინდა გითხრა, ანუ აქტუალ მედიას რომ მოგცეთ ასეთი შესაძლებლობა რომ აქ მოვედით და რაღაცები ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ინფორმაცია ვისწავლეთ. მადლობა, მადლობა შენ რომ ამ კურსზე მიიღე ნაწილეობა და შენ ზოგადად სწავლობ სხვა ფაკულტეტზე და შეიძლება ითქვას რომ ეს კურსი ეს პროექტი შენთვის აღმოჩნდა სიახლე და შენ და როგორც აღნიშნე წეგან დაიწყეს სტაჟირად მუშაობა შენ სამომავლოდ ხედავ თუ არა უკვე შენს თავს ნამდვილად ჟურნალისტიკაში იგი რა თქმა უნდა ხედავ უკვე მუშაობ და ვიცი რომ ანუ მომავალი ჟურნალისტი ვარ მე იმედია და მადლობა აი აქ იმყოფება კიდევ ჩვენი კურსის შემდეგი მონაწილე ფატი მოგესალმები შენთვის როგორი იყო ეს პროექტი და რა შეგძინა ამ პერიოდის განმავლობაში მან მოგესალმები ნატო რა თუ შევხედავთ ჩემ მიმართულებას უნივერსიტეტში რა სწავლობ ეს სფერო ჟურნალისტიკის კურსი ჩემთვის იყო განსხვავებული გარემო ჩვენ აქ მე აქ ვისწავლე განმავითარე ასე ვთქვათ კომუნიკაციის უნარები დავარღვიე კომპლექსი კამერასთან დგომით ან ადამიანებთან კომუნიკაციის ასე ვთქვათ ჩვენ აქ მუშაობდით ჯგუფურად ასევე ინდივიდუალური დავალებებიც გქონდა და ვურჩევ ახალგაზრდებს მაქსიმალურად ისარგებლონ ამ კურსით წარმატებებს გისურვებ ფატი. როგორც ნახეთ, ნამდვილად წარმატებული აღმოჩნდა ეს პროექტი ჩვენი ახალგაზრდებისთვის და როგორც წეღან გავიგეთ ჩვენი ერთ-ერთი ტრენერისგან, მოსამომავლოდ აუცილებლად იგეგმება ასეთი მესამე ასეთი პროექტის განხორციელება.